ჩამო, ნარდი არ რაღაცა ვითამაშოთ, ბიჭო, რა მასტი ხარ შენ. ვა, აი აზონა, იღავი კაცო აზონა. სალამე, ჩამოვა მე და გამყრობ ნარჩი. როგორ ახარ დაგვიძულმა, ბიჭო, აღარ გამოდიხარ სახლიდან, ჩამწნე. ნელა ჩაი არ დამიქციო, კაცო. არ დაგიქცევა. აი ჩაი. აბა მოდი. აბა დაგამყნო ეხლა, აბა რა ხარ? რამდენი ხანია. არ აი ჩაი. მომიგია შენთვის კოქსი, მასი, რა ვიცი. თეთრი შენი შავი ჩემი როგორ გავაკეთეთ ახლა? ბიჭო, უყურებ ტელევიზორს ახლა. უყურებ, ბიჭო, უყურებ. ადრეული მე, ჩავთო აღარ. ადრეული ვარ. სვენია რო ქართველი ვარ, ვაფშე რა ხდება, რა. ბიჭო, ვიცი რა არის? არავის არაფერი არ შერჩება, ჩემო კარგო, არავის არაფერი არ შერჩება, თო. ვისე პლატავები შენ თო? ვისე პლატავები? ხალხს რა ეგონა, იცი? რუსეთს ეპლატავები, რუსეთი. ჭაყლაპავს უწებ. ახლა ხარ უკაზე მართლა დააგვირდი შენ თავს. კაი ჩაია. ხალხს რა ეგონა, იცი ბიჭო, მილიონერი მოვიდა, ეხლა სათავეში არის და ვსიო დააგვირდგეს პროს კარგად იხავ. სადა თუ ძმახარ რა. ეგრე არის. ისი შენზელიერია, თო, შენ ცოტა წუანო გარყი. ვინა ბიჭო, ვინა, გინდა ესეთი, გინდა ეს აქტაგიშვილი, გინდა. გაჩერდი თუ ძმახარ. კაი, პოლიტიკა გასაგებია, მოვათავეთ. ეხლა დავიწყოთ თამაში. დავიწყოთ. ბიჭო. კაი ჩაია. ხოდა, ბიჭო, მომისმინე, შენ იმის დასადები ფული რო არის, იცი, კაცო, ნაგვის ფული რო დასადები და ერთმანეთს რო უყურებ, როგორ შეიძლება ეს დროს. დავდოთ რა ეს ნაგვის ფული. რა ნაგვის ფულია დასადები თუ ძმახარ, ბიჭო. კაი ჩაია. ნათელო მოკვდა აგერ იმაზე, მე შვიდეცი კაცო. ნათელო მოკვდა იმის ფულია დასადები, რასა. მე დადონათე. ნათელო მოკვდა როგორ დადონდა, გადარეული ხარ. ხოდა დადოს იმან მაუდა დავდეთ მე რომ მე რომ მომატკები, თუ რა მოკვდა რა კაი პასუხისგან მოსაცილებაა რა. დაანძელე მიდი კაცო. ამას თვითონ გადავა. შენ ხა ისე არ მოგივიდეს, ის რო იქცევა ხა. გაბრზებულურ გელაზე ძალიან მაგრა იცოდე რა. ძალიან ჭორიგანა კაცია, ხო ჭორიგანა კაცი არ მეყვარს მე რა. არ მეყვარს. აი ვინდა კისაში დავწოდე დავახჭო იტუჩი, კაი, ეგ ჭორიგანა მეჯავრება. მოვიდა ამას წინათ მიყვება რომ გარუჩიო ის რა ქვია. ის რა ქვია თამილოს გოგო თურმე დაადის რაღაცა საყვარელი ყოლია აკითხავს თურმე ეს ბიჭი ყოფილი. მაგის პირველი გოგოში ვაფშე არის. ხო გახხოვს. მე გამოტო. ვინა ბიჭო რა გამა გაჩერდი გაწოდე ჭორიგანა კაცია. გიორგი არის ახლა ვერ გავიგეს რა არის სად არის გიორგი დაგიჭერდ ახლა აბურთი წოდე რა მოდია ახლა შენ რა მოდია წადით იქით ითამაშეთ კაცო როგორ შეიძლება შენ მართლა ვერ გავიგე მაიმონი ბავშვი ხო დაგახეყურებდი რა არის დაგიჭერდ ახლა ციგნება აბურთი ახლა ვერ გავიგე ის კი არ არის ხა მიდი წაიგეთ ბურთები ამას შეხედე მაიკაროაცო შეხედე ახლა ამას რა არის ახლა ვერ გავიგე ქართული ოსაც უკვე იმას ქართული ოსნების მაიკი ახლა ამას ორი მაიკი ეცვა ახლა უყურე მოტრიალდე მოდი დაანახე შეხედე ნაციონალების მაიკი ორი მაიკი აქვს უკვე ბავშვი და იგი შენ ჰავზე ბიდი იმას კეთე გაგზავნე თამაში არ მოგიდგენი ისე ბავშვს როგორ დი ახლა როგორ იმაშები პაპამის მაგას აცვია ხუთი მაიკა ხუთი მაიკა რატო აცვია კაცო მოყოლებული მრეწველებიდან ის გინდა EDP გინდა მოქალაქე დაკავშირი ეროვნული მოძრაობა რაიც რატო დაბრუნდება კაი შენ აი იქიდან მე აგარიშე პაპამისი ჩაქცეული იყო კაცო მან ყოველდღე ახალი ნასკები ეცვა და ნასკებივით იცვლიდა მე არ ვიცი რა გააგორი რა აზე არა ხარ შედიხარ კაი ჩაია ეხლა უნდა დაგისვა დუშაში რა ვა სად გადამივარდა თო ესა გიორგი მოიტანე რა მათარ ბიჭი იცოდე კიდე გადმოაგდებ და დაგიჭრით კამათელს მიდი ახლა შენ ბიჭი შენ გამლადავდე მაიმონი ბავშვი რა რა თაობა მოდის გადარეული ვარ შენ რომელ კლასშია ჩემი მეოთხეშია თო ჩემი მაგარი ბავშვი რასწავლობს დილობიან ესეთი ხო შენ აბა 1000-ზე ნაკლები ნიშანი არ მოუტანია სახში ეხლა ხო იცი ჩემი ძმა ხარ და მაგრამ მიყვარხარ და არ მინდა რომ საწყენად გაიგო და ჩემო გაიგო პირველად რა მართლა ძალიან მაგრამ მიყვარხარ და ეხლა ამასე დაღლე მოვდივი სამსახურიდან სადარბაზოში შევედო რა შენი ბიჭი დავიდახე სიგარეტს ეწევდა ხე ვიცი კაცო ვიცი თავისი მე-6 კლასელები თანაკლასელები კეიპობდნენ და კეიპზე არ დაუძახეს და ინერვიულმა ბავშვმა და გამოვიდა სალდების ეს ბავშვი ხო მე ვეჭქვი იმათ შობლებს კაცო თუ სულ დაუძახეთ ბავშვს თუ რატო ანერვიულობ სიგარეტს ეწევდა და ნერვიულობდა ბავშვი კაი თუ ძმა მე ვიკითხოთ კაცო თორე ბავშვები რაღაცა გაიზრდებიან რაღაცა იმას როლა პარაკობდი აბა ეხლა ეს იქნება გამდიდ დი რა გაიგეთ დამთავრება მითხარე ერთი ვინა კაცო რა გაიგეთ დამთავრება დამთავრება რა გამიგეთ არაფერი არ გამიგეთ მე გენაცვალე რომ მიხვედი მარჩენები და რო შემოხაზე ისე ჩარი აქ შემოგიხაზა ფანჯი მაგდე თვალე აგამაზე გამავი მაცინებო მიდი აგიყავი მაგარი შენი დუშაში უნდა გააგორო ცხოვრებაში ძმაო ბიჭო შენი გუშაში კი არა საწყალე მართლა ეს
ის რომ დაღუპული რო არა, რა ქვია, იმას დააიღე შედეკლაროს სიგარეტი. 102 წლის ხალხი. რას ლაპარაკობ? მაგის გოგო ხო საბერძნეთში სხვა. ვერ ჩამოვიდა, ვერ ჩამოვიდა? ვერ ჩამოვიდა, აქ თალკე ტრაგედია იყო, ვერ ჩამოვიდა. სკაიპით იტირა თურმე, სკაიპით. სკაიპით იტირა გასვენების დროს ლეპტოპი ძლივს ააგლიჯეს, თურმე მთელი ამბავი იყო, რასამოდი, გაჩერდი. ანზური, ბატონო, ანზურ ერთი მომისმინე სტუმრები მყავს და ეს ნარდი წამოიღე, კამათლები მაქვს. 1-2 პარტია გავაგორო და დავждეთ, მე უნდა მითამადო 1-2 ჭიქი, თამაშენიც, ამოდი რა. კაი, მოდივარ. აი გენაცვალე. კაი. წავედი, მე შენ გააგზელე თამაში. გააგზელე შენ. შენ გააგორე, მე ავალ რა ეტყობა რაღაცა პრობლემა აქვს გამიგე და თამაშენიც, მიდი. შენი თამაში მოვალ. თუ ხალხი არის. ისა თამას აზორის ვენაცვალე, რა ხდება? სტუმრები მოგივიდნენ და ქეიფი ამოვიდე? არა კაცო, რო დაყუდებულ ხარ, მან ხესავით შედი კაცო, სახში 10 საათია კომედი შოუ იწყება. მართლა დასახოცები ხარ ვიღაცა ხარ. არი ბიჭო, წყლის გადავლება არის სიამოვნება რა. მაგარი. ბიჭო, მომისმინე, დამიტოვე წყალი? ერთ კვირაში იქნება ცხელი და შემდეგ ვინც ახალ რიგში მე უნდა ვიბანაო ამის მერე, რას ლაპარაკობ კაც? მე უნდა ვიბანაო. აუ, ჩავალ რა, ქვევით ფეხბურთს ვითამაშებთ რა. სად ჩახვალ? ქვევით ეზოს ჩავალ ფეხბურთს. უთხარი არ გადამრიცხო. არ გადამრიო, ეხა არ ჩახვიდე ქვემოთ. აი, ისო ჩავალ და ვითამაშე ფეხბურთს. ბიჭო, რანაირი ამინდებია, ხო უყურებ, გაცივდებით, ემუკა არ შეიძლება. გრევა ქვეყანა გარეთ ქარია წინა. ხარია ასეთი. აბა რა ვქნა, ეხა თამაში მინდა და რა ვქნა. მე არ გაქვს ათამაშო ადგილი? მიდი და ითამაშე, სპორტ დარბაზი. არ გამოუყავი სპეციალურად შეხედია. ხო, აი, ლიბავში ხარ რა. კარგია შენი კომენტარი. ერეტევია რა ხელასა. უყურე, გასკდა თავი, გამოდით გარეთ. აუ, ისა რა ქვია, მამიკო. არ უნდა შენი კომენტარი. მამა. ხო, მამა. აუ, გეხვეწები ოთახში შევა და პიანინოს დაუკრავ რა პიანინოზე. შედი, მამე, ვისთვის ვიყიდეთ, ის რეა. მადლობა. მიდი, მამა გენაც დაუკრა. ისწავლა მეტი აბსალებს თავს რა. გამოდი, გოგო, გამოდი. გამოდი სტუმარია. გასკდა თავი, გამოდი. რა იყო, მინდა დაკვრა რა. დიახ. გამარჯობა, შეიძლება? გამარჯობა. მოგესალმებით. მოძანით? ბექა გენოცვალე. ბავშვო, გადით იქეთ ოთახში. მოგესალმებით. სამშენებლო კომპანიიდან ვართ, არაშენ და პლიუსი. სამშენებლო კომპანია. სამშენებლო კომპანია. დიახ, არაშენ და სამშენებლოა? არაშენ და პლიუსი. ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნო. ძალიან კარგი. თუ შეიძლება ორი სიტყვით ეხლა. გაბზანდით. იგა, მამა, სკამი სტუმარს. გაიხარე. მოკლედ ეხლა რაზე მოვედი რა? დიახ. მოკლედ ამ კორპუსის დანგრევას ვაპირებთ. და ვაპირებთ რომ ავაშენოთ ახალი ფართი, ახალი კორპუსი. თანამედროვე ტიპის და რა ვიცი თუ გენდომება და თუ მოვილაპარაკებთ, კარგი იქნება რა, თუ შევთანხმდებით, კი? ანუ ანგრევს და თქვენს გამოგეყოფათ ახალი ფართი რა. რა ვიცი, დავილაპარაკოთ, რა რას თავაზობთ. კი, აგერ ჩემ თანამშრომელს ეხლავე. ისა, გიორგი? მობზანდი? გამარჯობა. მძღონელია ბატონი გიორგი.
აი იყო შეგაცო ჯერ დანგრევით რო იწყებ იქნება ვერ თახვდები და ოდიში უკაცრავად არა უშავს არა უშავს მაგასაც მივამატებ მოკლედ რა ვიცი დამზადით კაცო ნუ დგახართ ფეხზე დავბზანდით გერეცო სად დავჯდე გავიგე დავბრძანდით სად დავჯდე ან როგორ დავჯდე კაცო რას ამბობთ დამზადო დაგასწრებს ვიღაცა გენაცვალე ბატონო გიორგი რა ვიცი დავბზანდით კაცო ხუში ვარ ახლა კარგი არა ბრანდებოდი თქვენ დავბზანდით დიახ აბა გიორგი მარშანია დეველოპერული კომპანია არაშენდა პლუსი ძალიან სასიამოვნო ძალიან თქვენი სახელი ნიკა ნიკოლოზი ნიკო ეხა გენაცვალე სასიამოვნო ძალიან სხვადასხვა თქვენი კომპანია ცნობილი კომპანია თუ კი კაცო ცნობილი კომპანია როგორ ახლა არაშენდა პლუსი ძალიან ცნობილი კომპანია რა გაქვთ აშენებული რა ვიცი ბეკარ ახლა რომელი ერთი დავიწყოთ აი მაგალითად თემქაზე რო არაშენდა დიახ ეგ ჩვენ არ ავაშენეთ კი ბატონო აბა ნახეთ ის გზატკეცილზე მინდვრები როა გადაჭიმული სუვაკე არაფერი რო არ დას ჩვენი აშენებული აბა რასამ კიდე რა ვიცი ძალიან ბევრი რომელი ერთი საკვარისი დიახ რაშია საქმე რომ თუ შეიძლება რა აი რამდენიმე კითხვას დაგისვამთ და ანუ ჩვენ გვინდა რომ თქვენი კორპუსი დავანგრიოთ და ფართი ავიღოთ და თქვენ აი რო შევთანხმდეთ აი რას ითხოვთ მაგალითად რა ვიცი ახლა რას ვითხოვთ თქვენ რას თავაზობთ აი ჩვენ მოგცემთ ახლა ამაში ეს რამდენი იქნება ბექა ახლა 7-8 კვადრატი იქნება რა 7-8 კვადრატი ხო აი 8 კვადრატი ჩვენ მოგცემთ 10 კვადრატს კი ბატონო რას ლაპარაკობ გაწყო ის კაცო რასაკეთო ამ ხელა ბინაში მასრევ 10 კვადრატს 10 კვადრატს აბა რა ვქნათ ბატონო რა როგორ არ გცხენიათ ახლა შეხედეთ ამ ხელა ფართია ცხენი გაჭენდება ჭადრაკის რა გინდა კაცო რა გენაცვალე ეხა ერთი ოთახია და გაძლევთ 10 კვადრატს ერთ პატარა ოთახში რა გინდა რას ლაპარაკობ მივახდეთ წიხლით სახეში რას ლაპარაკობ რამდენი გინდათ ეხლა თქვენ მომი ერთი წუთით გასაგებია რომ ეს ახლა ამ წუთში არის 7 კვადრატი მაგრამ ისი არის 70 ეს 70 უბრალოდ ცხელი ნალესია კი ჩემი ხელით მაქვს ამოლესილი მთლიანად ხო და არ ვიცი ეხლა რა ვიცი ბექა ერთ ოთახში ჩვენ მეც ახლა 10 კვადრატს გაძლევთ ერთ პატარა ოთახში მე ვერ დათანხმდი რამდენი გინდა თქვი აი რამდენი კვადრატს აიღებ და იქნება შევთანხმდეთ მოვიფიქრებთ ახლავე მოვიფიქრებ რასაკეთებ ბატონო აი დასტარდი ახლა მამა რა ბატონო მოლტავსემ კაცო უბრალოდ ფიქრობ ჩემთვის მოიფიქრე და ერთი წუთით კი ბატონო ისაუბრეთ ასე ესე იგი მოვილაპარაკეთ ახლა ჩვენ და 7 კვადრატი კი არის ახლა ცოტა თქვენც უნდა წაგვიმატოთ ახლა ჩვენი პარტია და ვითხოვთ 200 კვადრატს 200 კვადრატი ბადროვ ერთი წუთი მოვილაპარაკეთ კი ბატონო თქვენ თუ გაწყობთ ახლა ჩამოყალიბდით რაღაცაზე და ბატონი გიორგი მე ვფიქრობ რომ შევჯერდეთ არც თქვენ დარჩეთ უკმაყოფილო არ ჩვენ 180 კვადრატს მოგცემთ რამდენი 180 გადი დამანება ამა მოვახე გადი მამა რა გინდა ვერ გავიგე ერთ ოთახიანი სახლი გაქვთ 180 კვადრატს არ გინათ რა გინათ ამ ერთ ოთახში ვისა ერთ ოთახიანი სახლი შეურაცხყოფას რომ აყენებ ერთ ოთახიანი ეს თუ ხუთ ოთახიანი რა ხუთ ოთახიანი ერთი ოთახიანი საიდანაა ხუთ ოთახიანი ერთი რა შეიძლება გადი
მიდი თუ იცი გაათვალიერებინე კაცო აგა დაათვალიერებინე ერთი ოთახი ხო არის თვითონ ეს? კი ბატონო, მეტი? ხო. მეორე ოთახი აგერ არ არის ქვემოთ. ხო, კარგი, მეორე ოთახი, მერე? მესამე ოთახი აგერ ქვევით. პრინციპში ხო, კი ბატონო, მესამეც არის, ხო? ხო. მეოთხე ოთახი საზავით მოგვიჟო მეოთხე ოთახი. რომელმა აიღეთ მეოთხე ოთახი, რომელმა აიღო? აგერ ყოფილა. ეს არ არის მეოთხე ოთახი? და შენ არ გაქვს სამეცადინო, ვერ შეხვალ და ვერ იმეცადინებ? კარგი, ეს 4. მეხუთე? მეხუთე. ხო. იაჩვენა მეხუთე ოთახი მეორე სართული რო გვიდგას, აგერ მანსარდი ვერ უყურებ? ხო, კარგი, გასაგები, ანუ ეს არის დუპლექსის ტიპის. ორ სართულზე კი, ანდერსონი და აქედაც მინდოდა, გა ვერ მოვასწარი თუ არა, 400 კვადრატი. პროექტთან დაკავშირებით მაინტერესებს. ცოტა თქვენს გაიჭირეთ, გასაგებია. რაღაცა იქნება აი ეს რა არის ეს, რომ რაღაც პროექტში ვერ გავიგეთ. რაც ქვია, რა არის, კაცო ტელევიზორია, ვერ უყურებთ რაც არის? რანაირი ტელევიზორია, კაცო, რა არის? იქით კედელში. რა, არ აიყო საშუალება და მეზობელთან გვაქვს ზიარათ. კი. აგები, რომელზე კურიერი გადის, ახლა ზალიკოჩებთან აჩვენებს, დიკო იქეთ აჩვენებს. იმასთან. შოთა ზალიკომ თქვა დიანა გამოაცხადებსო პროგნოზსო და მითხარი ერთი რა ამინდია ახალს არის რა ვიცი, ცოტას თუ გაიჭირებთ თქვენ 180 თუ არ იქნება რაღაცა, იქნება შევჯერდეთ მაგარი არაჩვეულებრივი. ერთი სიტყვით კარგი, ჩვენ კიდე ვიფიქრებთ ამ საკითხსა და გამოგვივლით ალბათ. აგო ზოგადად რა მაინტერესებს, სანამ წახვიდეთ. აი რა კორპუსია შედა პროექტი თუ გაქვთ ამე? კორპუსები არაშენ და პლუს 8 იმდენი ვისა. აჩვენე, კაცო, ჩვენ მომზადებულები აჩვენეთ არაჩვეულებრივი პროექტი არის, აი ესეთი პროექტი არის. თქვენი მომავალი კორპუსი. აი ესეთი არის. ეხლა რა ხდება ამ სიტუაციაში? ეს გასაგებია, ესენი რატოა? რა ხდება? შეჭრილ შემოჭრილი. ესენი არ იყვნენ თანახმა. გესმის შენ რა ამბავია და ეს მეხუთე სართული გაჯიუტდა. ხო. შედავ. დავტოვეთ არტმობს ჩამოვაშორე. ამას თავიდან არ უნდა და მე მოინდო. მე ისევ აღარ უნდა და ამოუქოლეთ რა საერთოდ გავაუქმეთ ეს ოთახი. ესეთი იქნება და რა ვიცი თქვენ იქნებით აი აქ ჩაგტევთ თქვენ რავი თუ მოიფიქრებთ. ვიფიქრებთ სხვათა შეკება. არა და გადავშალოთ კაცო ესეთი არ არის. ისა მომისმენთ თქვენ რა მინდოდა მეკითხა თქვენთვის. თქვენ მე მაგ კიდე ქვევით ორსართულიანი სახლი. ქვევით სათქვევით. ქვევით კი. ო რა აი პარტსაც თუ იყიდით იმ პარტში კი ბატონო თქვენ ეზოს ეკუთვნის? ანუ წითელ ზონაშია ხო? წითელ ზონაში საინტერესოა ისე ხო? გვარ რავი დავთანხმდეთ, ანუ შევთანხმდეთ და ნახოთ ჯერ. მაგრამ ხერში არის შესაძლებლობა. მეც გამოვალ თან ოჯახი გამოისუნთქავს რა. იცი გამოხოდი იქიდან და კარგით ნახოთ აბა ის პროექტი და მე უფრო თამაშობ შეგვიძლია ვისაუბროთ რა. გავიდეთ. კი ბატონო. აბა ბატონო გიორგი და რა სულთანი არის. ნუ გავიდეთ აბა წავძეთ გენსოლ წავძეთ. შენ არ მინდა შენ გამოყონა. ნუ აი ხედავთ თქვენ თვითონაც რაც არის და ამ სახლში რამდენს მომწევთ, რამდენ კვადრატს? რა უნდა მომწე ამ სახში კაცო ვერ გვამაიმუნებ თუ რა შვები კაცო. რას ქვია გამაიმუნებთ კაცო ამ ხელა ორსართულიანი სახლია, ორსართულიანი სახლი. ერთი 500 კვადრატი არ უნდა მომწე? 2 კვადრატს მოგცემ თუ გინდა კაცო 500 კვადრატი. რას ლაპარაკობ თქვენ კაცო? რას ლაპარაკობ? 2 კვადრატს ანაირად მომწევთ. ძმა ინვესტორები კი აფერისტები ხართ. აფერისტები კი ნორმალურად ისაუბრეთ კაცო. საქმე მაყრია თავზე ისედაც კაცო და აცალია. 500 კვადრატი და დავანთოროთ ლაპარაკი. 500 არის მომიდო. 500 კვადრატი, კაცო 2 კვადრატს გაძლევ და შევძალ. განები ამოშალე. შეში არ მინდა თავკარგა ამოშალეს. ალები რა საქმეა და ვერ გავ. ვარია რა. ეს ფაქტიურად მზად არის. როენა! ისა გამოვაცხე, გოგო ნამსხრები და წაიღე, ჩაუტანე, დალი ჩაუტანე. ხო. ყველაფერი მე უნდა შევახსენო რა. ეგა ცხოვრება. აუდე! არ მაქვს.
აი რა არა გაქვს 2 ლარი მინდა რა ბიჭო შენ ვერა ხარ შენ ნორმალური ხარ საერთოდ საიდან ამაქვს 2 ლარი კაცო სად აი მაქვს სულ მინდა 2 ლარი რა გჭირს დედა ეხლა ვერ გავიგე ბიჭო დაანებე თავი ერთხელ და სამუდამოდ შეიგნე რომ მორჩი ამ თამაშს დაანებე თავი ხო ხედავ თავს ვიცავარ გავანები კარგი რა დედა კარგი რა ბაკო რა მას აღარა მაქვს ნერვები რა გაცვია ფეხზე ბიჭო აუ რავი რატო გაცვია ქუსლიანი ფეხსაცმელი სად გაქვს შენი ფეხსაცმელი კიდე წააგე არა რა წავაგე კიდე წააგე ბიჭო არა შენ თავს ვიცავარ ძმაკაცის დედას დაჭირდა რა ხო და გაუძლე ეგ ხო დაიწყე გამოვისვა და ესეთი ფორმატია ეს იყოს რა პროცენტი გადასახდები რა დავაშავე შენ ხელში რა დავაშავე სუნამცხრებს როგორ უნდა ვაცხობდე ჰა აი კაი როგორ უნდა ვაცხობდე გეხვეწები რა ხო იცი რომ აღარ თამაშობ რა კაი რა მოშორდი საერთოდ აქედან მაგრამ მევასებო მამაჩემს აი ძალიან მევასებო თქვენ რო დაშორდით მაგრამ იტყება რა უნდა შეგარიგოთ უეჭველი უნდა შეგარიგოთ რა მომისმენ საჭმელი რა გვაქვს ტორტი და ნამცხვარი კაი რა სუ ტორტი და ნამცხვარი შეიძლება დედა სუ ტორტი და ნამცხვარი უკეთეს შენ მოიტანე და მექნება კატრედის ფორმა მაინც მიეცი რა მშია კარგი რა კარგი მერები არა მაქვს ვაკო დედა მიდი დედა კი არა ჯადაბა და ბნე დააგიტყნა შენ წადი მიდი ისა კვერცხი გამომიტანე 6 კვერცხი მაყლდება საიდან იქ არის იქით ოთახში აი იქ არ არის 6 კვერცხი 3 ცალი კვერცხია 3 როგორ არის კაცო წეღან ვიყიდე 3 ცალი კვერცხია დედა 6 კვერცხი აუ გინდა გავმაზოთ ეხლა რომ 3 ცალი კვერცხია მე მეზავები ბიჭო მე მეზავები კაცო ხედავ შეგინე მე ხედავ კაცო ვის მეუბნები ხედავ ვინახარ შენ საერთო მე მეზავება კიდი აქა ამოხვედი ყეში საერთო და რა გინდა შვილო რა გინდა სუცომში გინდა და სუფქვილში გინდა რომ ვიყო მთელი ჩემი ცხოვრება ესაა ამისთვის იბრძოდი შვილო გავთხოვდი იმისთვის რომ მიდოდა რაღაცა ბედნიერი ოჯახი მქონოდა შვილი მიდოდა ყოფილიყავი ერთი ფეხი ხანათას მქონდა ხამბათას ბედნიერად მიდოდა რომ გეცხოვრა შვილო განათლება მიდოდა მომეცე რა გამიგედე აზრზე მოგინინელი აზე სალმონ ბრავო ძალიან მაგარი იყო შენ თავს ვიცავარ ძალიან მაგარი ამომა შენ თავს გიგო მოწყდი ახლა კიდე შემეში კარგი რა შემეში რა ჩემი ნერვების დადგმა იყო ჩემი ნერვების აი რა შეხედე რა გავაკეთე ახლა აუ ძალიან რთულია რა ძალიან რთულია დედის გაზრდა რა არ ვიცი რა ბიჭო გაჩერდი ბიჭო აი რა გწის ახლა შენ მომისმინე რა მომე რა ფული აი ფული მომე რა გეხვეწე რა ფული უნდა მოგცე ვაკო დედა ნერვები უკვე მეშლება მე ხო ხედავ რომ უკვე ქას აღარ გავარ აი რა მომე რას გავხარ საერთოდ ბაბუა წვერასავით რო დადიხარ რა არის ეს თმები 25 ლარი ხო მოგიცი გუშინ ო კი მომიცი რა უყავი მე თმა რატო არ შეიჭერი აუ გითხრა რა კარჩი უცებ ძმაკაცის დას აი უცებ წამოეზარდა თმები რა და ეგრევე გავაქანეთ სტილისტთან ხო ხდები სტილისტმა იბას რა კარჩი ორი წუთის რო დაგიგვიანებინათო всё რა ვაფშე ვეღარ შევჭრიდის აზე ხარ დედა ძმაკაცის და ესე იგი მოასწარი კი მოასწარი გადარჩა შენ გენაცვალოს დედა კარგია რომ მოასწარი ვიხარ შენ საერთოდ მე არ ვიცი რა 50 ლარი მომე რა რა გინდა 50 აი ლარი მომე რა შენ საერთოდ ნორმალური ხარ და ჯანზე ხარ კაცო რა გინდა ბებია ჩემის ოქროს კბილების პროცენტი უწევს ეხა რა და გამოსატანი მაქვს და მომე მოიცადე იხდი პროცენტს კი ვიხდი ყველა გადახდილი მაქვს ამთვის და შენ ხო არ გადაერიე ბიჭო არ დატოვო ხალი საერთოდ გრძილების ამარა გინდა რომ ესე შენ დარჩეს ახალ წელს გაუჩით გრძილებით გინდა რომ ვატარო გადაიხარი არა მაქვს მე არ ვიცი მოგცემ გამყინე ჩავაბარებ ნამცხრებს და მოგცემ ხო იცი რომ ისი არ დაკავე რა ვქნა რა გავაკეთო კაცო რატო თან მუშაობაც საერთოდ აღარ მაქვს რატო აღარ უნდა ეშენი ტორტი კაცო არაფერი მოგება აღარ მჩება ამ ტორტებს ვაცხობ მაგრამ მე შენც ამოვაკელი რამე ინგრედიენტები რა ყველაფერს რო უშვებ რაღაცები ამოვაკელი რა ამოვაკელო ვაკო ფქვილი და კვერცხი ამოვაკელი ბისკვიტი და შაქარი შენ ამომიკელი და ცარიერის თანთლები რაც უნდათ პოდნოზე დადებული ერთი მიყარი ვინ წაიბარო არის სასტავები რო ვაფშე თან რაღაცით უნდა ამოვქაჩოთ ეს ტორტები სწოპა უნდა ჩავძირო სწოპას ტორტები უნდა დავიხიოთ უკან ხადაო დედა რას ჩაძირავ სწოპას ტორტებს რანაირად ჩაძირავ შე არის ვინ კრიშავს მაგას ვინ კრიშავს ხადური რას ლაპარაკო ხადური ვაკო ოზმა მიდი აბა დაიწყე გელოდებით
ვირივარ და უყვირივარ. ვირივარ და უყვირივარ. ვირივარ და უყვირივარ. სო ჯიგარი ხარ, ჩაბარებულია. დაიხარი ძმაო. შედებილო, როდემდე უნდა აბარო თავანი, როდემდე უნდა იყო ბირი. არც კი წვენია, დედა, აღარა მაქვს, მე ნერვები არ ვიცი. რა? ვინ არის? როგორ ახარ ჯაბა გენაცვალე? როგორ ახარ? რა გურილი სხვა გამოგის. ჯაბა ძალიან ცუდ დღეში ვარ რა. რა თუ? მაბრაზებს თამაშობს, გაქვს სახლიდან ყველაფერი. ბიჭო, შე გასულობ, დი მაიმუნ, შენ ვერ გავიგე? გასულობ, დი ბიჭო. დაგაგვიჯებ ყურებს შენ, ბიჭო. აზე მოდი ცოტა და ისგენი კაცო ვერ გავიგე. ძალიან მამწარე. როგორ შეიძლება თუ? ეგეთი რაღაც გადარეული ვარ, ნინელი. ყველის მო გამოდიო და შემო. რას გვიკეთებს ნეტა იცოდე. ბიჭო, აზე მოდი თორე ალიყური არ ახსნება, იცოდე, შე გაიგე შე. ვირის თავი მაიმუნი, სამოსული. ო, აგეთებ თორტებს ნინელი, შე რა შვები. აი ესე მწვალო. ო, ზაგაი. მწვალო, აი ესე ცომში მაქვს და ფქვილში მაქვს 24 საათი ხელი და გიფასებ. ვიღე ხედავს ახლა ეს მაგას ხედავს კაცო. გონონზე, ვაი, გენიალია. კაი გამოვიდა. ჩი აზე მოდი ბიჭო, თორე გიფასებს რომ აი ესე რა, ხან ბისკვიტებს ვაკეთებ, ხან ფქვილი, ხან დროჟი ამომყავს, ხან ბეზე, რა ვიცი. ამას კიდე გააქვს ყველაფერი სახე. ბიჭო, დაუფასე, ეს 24 საათი დავფასე. რას უფასე, ბიჭო, შენ უფასე, ბიჭო. ხო, უფასე. აზე მოდი ცოტა რა გაიგე შე. ვირის თავი მაიმუნი ეს, ნინელი. რამე ოქრო ხო არა? ეს აღარ გინდათ ჯაბა? ნინელი, შენ 1-200 ლარი ხო არა გაქვს შენ? მომათხოვე რა. რა გინდა 200 ლარი გენაცვალე რა. ბიჭო, ბებია ჩემის ოპერაციისთვის სჭირდება რა, ბებია ჩემის. მოიცადე, ბებია შენი ხო გარდაიცვალა, კაც შარშანწი ხო გარდაიცვალა. არა, შარშანწი კი გარდაიცვალა, მაგრამ ექიმებმა მაინც რომ ჩვენ რო გავაკეთოთო, გაიგე, მაინც ყველაფერიო. ეგეთი ვარიანტია და ისა და თუ გიქნება და რაღაცა კი არ არის პრობლემა, ჯაბა მაგაზე გაგზარდები. 740-საც მოგაწვდი, ეხლა პრობლემა არ აქვს. შენ ცოტა აზე მოდი შე ვირის თავ მაიმუნში რა ამის ხელში კიდე კარგად ვარ, ამის ხელში. აი აქ არის ჯაბა გენაცვალე და მე არ ვიცი კაცო, გაიხარე ნილერ გენაცვალე. დავალებული ვარ. ურებს დაგახებ და შენ არავინ გეკითხება რამდენს მივცემ. მამაშენ ზეცი, მამაშენი შვილი ესეთი სისურველებს არ უნდა აკეთებდე ვირის თავ. მადლობა ჯაბა. გაიხარე ნილერ მამამისი პოცნი ვისი ხარ შესაერთოდ, ვისი ხარ, ჩემი შემარცხვენელი ხარ შენ. ჩემი შემარცხვენელი ხარ. ინკასატორი რატო არ მოდის ისე? ინკასატორი არ მოვა დედა. რატო არ მოვა? 1-3 თვე კიდე არ მოვა. რატო არ მოვა? ხო და ამოიწეროს ის ამონაწერი, რამდენი არის დაწერილი? კარგად რო იცის ბურის თამაში მაგიტო. აი ეხა მორჩი всё. რა ბურა? აი მოიცადე, მაგარი გიხა, იქეთ აქ ჩვენი ვალი 300 კილოვატი. კაი რა აბაკო, კაი მაგასთანაც შემარცხვინე ბიჭო, რა დაგემართა მართლა რა. თვითონ უნდა მე ხო არ მინდოდა. ვინ ხარ შენ კაცო, აღარ შემიძლია ამდენი ნერვები მაქვს ვაკო. აი დაწყნარდი. ო, გამარჯობათ. როგორ ახართ? როგორ გიგითხოთ? როგორ ახართ? ნინელი. უი ბატონ. გამარჯობა, როგორ ახარ? ვაჟგაი, შო, მომეფერე. როგორ ახართ? წესიბრად ბიჭო. გავიგე, ქალბატონ ნინელი, რაღაცა თუ არ უჭირთ თქო, რაღაცა ხმაური ახლა ეს ბიჭია განერვიულებ. რა ვახართ? როგორ გიგითხოთ, ქალბატონ ნინელი? ცნებები, ცოტა გულის საჩქარება, მაგრამ რამე ხო არ გჭირდება? მოგლეთ თქვენი იმიდან რა ქვია, აქ რო ჩავილი სინათლე და სილამაზე და სინათლე გამოდის თქვენს კარებთან, როგორც კი ჩაივლის ადამიანი. არა ბატონო ვახტანგ, ეგ სენსორული განათება დააყენეს და თავისით ინთება ჩემი სილამაზე. ეგეთი ხო თქვენი სილამაზე, რა ხდება თქვენი ბაშკაც? ბატონო ვახტანგ, რა ვიცი, ამან გამიწარა სიცოცხლე. წესიბრად ბიჭო. ამან უსაქმური, არაფრის მაგნისი, გაუნათლებელი, არაფერი არ იცის. ორჯერ ვახტანგ გორგასალი ვინ არის ის არ იცის. რასა ლაპარაკი? არ ვიცი, სიცხვილია, რა ვახტანგ გორგასალი თელმა სადარბაზო მიცის, კაცო, რა ქვია?
გასვია კაცო მე ეს სიცხვილეა ყველას მევაზადებდი ისტორიაში ქალბატონი ნინელი ვიცი ბატონო მევაზადებდი ყველას ისტორიაში როგორ გეკადრებათ ქალბატონი ნინელი შევიყვან და ეხლავე იქნებ შეიყვანთ რაღაცა აუხსნა ისტორია შევაყვარე 5 წუთში რას ქვია მე დავალებული ვარ ჩერტები ხა წესრია და აგიხსნა წამოდი ჩემთან წამოდი კარტი რა დგინდა რა პროსტა საითან სად შემოვიდეს ბატონო ბახტან კარი გავაუქმეთ იქით საშრობი მივიერთეთ ბაკოს ოთახია იქ და აქეთ წამოდი შენ ისტორიის წესივრად ბატონო ბახტან დასაჯეთ იცოდე თუ არ დაგემორჩილოთ დასაჯეთ ეს კარტი რა დგინდა კაცო უბრალოდ რა მოდი აქ შენ გადაშალე ეგ წიგნი ისტორიის კაცო რას ქვია ესაა ცხოვრება რა გინდა ბიჭო რა გინდა მოდი შემოდი გამარჯობა გენაც გამარჯობა მოგზავნით ვაკო აქ ცხოვრობს ხო? ვაიმე დიახ აქ ცხოვრობს დაუძახეთ თუ სახლშია? ვაიმე კიდე გააცდინა გაკვეთით ესე კიდე არ მოვიდა სკოლაში ხო ვაიმე მოვკლავ მაგას ქალბატონო შემომხედეთ ერთი გავარ ახლა მე პედაგოგს აბა რა მოხდა რა ხდება რა მოხდა და ფული აქვს მოსაცემი რა ფული აქვს მოსაცემი? რა ფული და გენაცვალე მოილია თავის საქმე წუხელი და გამომეპარა. ხედავ შენ. ლაწირაკი მაიმუნი, სხვათა შორის, საბა, ხედავ შენ როგორი ბიჭია. ვაიმე მოკლავ, არ ვიცი, მაგას რას უზამს? რა გამაკეთო, არ ვიცი. ერთი მოვიდეს მივასიკვდილე. არ ვიცი მე ქალბატონო. იცით რა არის გენაცვალე? კაი, ის ლაწირაკია დაუშვათ, მაგრამ თქვენ ამხელა ქალი რო ხარ და ჭკუას სადაკარგეთ საერთოდ, ჰა? ნისიად ვინ რას იძლევა ერთი გამაგებინე? ვინ რას იძლევა? რას ვიფიქრებდი მე ესეთი ლაწირაკი თუ ამას გამიბედავდა მე? მუხთა საწოლის ხვისი ნაწოლიო, არ გაგიგია ეგ აფორიზმი, ჰა? არ ვიცი მე ქალბატონო, ფული უნდა მომცეთ სასწრაფოდ, თუ არა და ბინის ფული მაქვს გადასახდელი ისმანის მომეცი. ვერ მოგცეთ, კაცო, რა ფული უნდა მოგცეთ? რა ფული უნდა მოგცეთ? ბინაში სადაც ვიყავით, უნდა გადაუხადო მე იმ ქალს გენაცვალე, ეგრე სად არის ჰარი-ჰარა? მოიცადე რა, ბაიჩის ფული არ შედის მაგაში კუკლა? არ შედის ქალბატონო, არა. როგორ არ შედის? შედის და რას ქვია შედის? არ შედის მე. შედის, როგორ არ შედის? შედის ვაიმე, ხლა შენ მასწავლი შედის თუ არა ბაიჩის ფული? ყოველთვის სომში კი არ მეყო ხელები კაცო და აგიკარი ხა დავაი აქედან დაახვიე თორე გადაგაკარი ხლა ის სომი დააგიხვიე ხება დანი მლაწირავს დაუძახეთ დავაი მიდი კაცო დავაი ქალბატონო სადი მიდი ხა თორე გაგიფიე როგორ შეიძლება ესა დაახვიე და აკაშული აქედან ხა გამშე მისწავლეთ აუბედურება, კაცო ეს. ვაიმე ბატონო ბახტა. ქალბატონინელი მე მეკონა ოჯახი იყო ეს და ბავშვ დიდით და რაღაცას დილობა იყო და პატივცემდი თქვენს იმას აქია. ვაიმე რა მოხდა ბატონო ბახტა. რა იყო, ვერ გავიგე კაცო, რა არის ეს? როგორ? გიდგორი ბრძოლაში არ დამისვა 2 ტუზი, კაცო უცე. აბადიეთ ქალბატონო, მაგრამ ასე დასვა შარვალი ბატონო ბახტა. კიდე დასვა შარვალი, რა კიდე შენ? მეორე შარვალია, კაცო, უკვე საფსახურში ვეღარ დასულა, კაცი, რა არის ეს? ვაიმე მაკატიეთ რა ბატონო ბახტა. მოდი ბაკოს სპორტული მაინც ამოიღო ჯანდაბაში. მეორე გაკოთრის ამასთან მომეცადინებია რა. ვაიმე. ალო. ო, გისმენთ, ვაუ. ხო, ჩაგაბარე, ბიჭო, რა თქმა უნდა, შეხსენება, ჩაგაბარე, ბაბა, რას ვიზამ? ხო, ჩაგაბარებ, ძმაო, კაი, ძმაო, კაი, ხო, არ მინდა რა შეხსენება, კაი. აუდე, 3 გეხვერწები რა. 3 ტარტალეტკა 12-მდე მომისწარი. შედებინო შენ, როდემდე შულო, როდემდე უნდა აბარო ეს ტარტალეტკები, არ აქვს წვენია მართლა. მოიცა, შენ ვიზე ლაპარაკობ ვაფშე. რა ვიზე ლაპარაკობ? შენ ჩავაბარე შენი? რა უნდა ჩავაბარო? დასამარებელი. დამანებე თავი ერთი ნერვებზე ვერ მოშლი, რა უნდა ჩავაბარო? მიდი რა ჩავაბარე, ეხი გეხვეწები. ხო იცი რომ გაგიბაზრე. შენ ბაკო, შენ ხო არ გადაირია დედა, რა უნდა ჩავაბარო? გაგიჟდი? ფუფლო უნდა იყო დედა? რა ფუფლო უნდა იყო, შულო დამანებე ჩავაბარე. უნდა კუსაზელი და უნდა მიდი ამდე გაგიბაზრებ, შენ თვითონ ჩავაბარე. კაცო, რა უნდა ჩავაბარო, ნერვები არ მომიშალო. ჩავაბარე, მიდი. ბაკო, ჩამოდი, სიტყვა უნდა. ჩავაბარო, ბიჭო. სიტყვა თქვი. დავაი, სიტყვა, მიდი. კაი, სამგერ, მოიდი. დავაი, სამგერ, კრუგი ამიკეთე. ელექტროსადგური მიდი. მიცანი დააფიქსირე თქვენი პოზიცია. იყავით მოვლენების ეპიცენტრში. გაიგეთ რა ხდება ქვეყანაზე. იქნება გასაქცევა და გასაკეთება.
ყველა საათსა და 15 წუთში ერთხელ. ზუგდიდი ტივის ეთერში. მადლობ. გადაცემას ვიწყებთ ცხელი თემით, უნდა გაიხსნას თუ არა საყვარი მოსკოვში. სხვადასხვა მე ელაპარაკე ძაბულის, რომელიც მოსკოვშია და ახლა მითხრა კი გაიკონტებია მოსკოვშია და უნდა გაიხსნასო. ეს საყვარიო. ამასთან დაკავშირებით როზო მეგობრებო გვაქვს ინტერაქტივები. მაგალითად პირველი ვეთანხმებით ძაბულის, მეორე არ ვეთანხმებით ძაბულის, მესამე ძაბული გამიგეთე პრიამოი მოსკოვი. მოკლედ ველოდებით თქვენ ზარებს პირდაპირ ეთერში. ჩვენი გადაცემის სპონსორია ძვირფასო მეგობრებო ზუგდიდ ელექტრონიკსი. შეიძლიათ მეგრული ტექნიკა მხოლოდ მეგრელებისთვის, მეგრული მენიუთი ტელევიზორები და ასევე მეგრული ლობიო ახლა უკვე მიაღწევს ნაკეთს. არის ერთი ამბავი რომ ღვინო ჩვენი ქართული ტრადიციული ღვინო გაიტანეს მოსკოვში ბატონო და მე უნდა უთხრა შედაღლოცილო რამდენი სიმწარია და რამდენი ტკბილი გვახსოვს რუსეთისგან რა გაგაგი ბიჭო ეს ტკბილი ღვინო გაუშვი პირდაპირ აჯიკა გაუმწალე ბერი გაზა რაზოჯე რა ტკბილი ღვინო ზერდარიზე აკადემიად ქორო ჩვენი გადაცემის სპონსორია აჯიკის წარმოებელი ფირმა მწარე ქვეყანა დიდი მადლობა გადაუსვი პირზე თქვა გაიმწარე პირებთან და მინდა ვთქვა რომ ასევე რომ გაიტანეს ბორჯომი და რომ გაიტანეს ეს ღვინო მოსკოვში ჩემო ბატონებო არის ერთი ამბავი და აინტერესებს ხალხს სადამდე იქნება ეხლა რუსეთის ბაზარზე ეს ღვინო სანამ ესთავრობა იქნება თუ ნაციონალები რომ მოვლენ შემდეგ დაიკეტება პონტი აინტერესებს ხალხს მაგრამ ნაციონალები რომ დაბრუნდებიან ისე დაბრუნდება ბაბუაჩები ერთი ომიდან და მეორე ნაციონალები დაბრუნდებიან ახლა ჩემი პროდიუსერი მანიშნებს რომ დაბრუნებულა ბაბუაჩები თურმე მადლობთ სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენთან დღეს გავიწვიეთ ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი ნიკა არაბია მივესალმოთ გამომშვიდობის და რაღაც საკითხებში კომპეტენტური ბატონი კორტნე მაკალათია მოგესალმებით ჩემო სტუმრებო პირველი თქვენს დაიზრდები კითხეთ ბატონი ნიკა მადლობა რომ გამონახეთ დრო და მოხვედით გადაცემაში. რა მაინტერესებს ბატონიკა? ეს 9 წელი მოკლედ მინდა გითხრათ რომ ძალიან აცინეთ ხალხი და მართლა აღადავეთ და რა ვიცი რა ძალიან აცინეთ და გაარდეთ ეს ხალხი და ბოლოს რაკენით ესეთი რომ ტაში აღარ დაგიკრათ ხალხმა. ცირა გაიგონებებს დაგიჭაწერა ყველაფერი. ბატონო ჟივნი, მოგესალმები თქვენს შემოპონეთს მინდა მივესალმო საზოგადოებას, უბრალოდ მე ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა განვაცხადო, რომ ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესია ეს რა. ვიღაცა ოპოზიციაში, ვიღაცა პოზიციაში, მე რა იცვლება ეს მიდის, ის მოდის, რა ვიცი, ეს მგონი აქაფერი ისე დაგდახმებით პევში ეს პოლიტიკური პროცესი მართლაც ასეა ერთი მხარეა ხან ოპოზიციაში ხან მეორეა ოპოზიციაში ეს თამაში ვეთახმებით ერთმანეთს ჩვენ რა თქმა უნდა რა საერთახლები კაცო ვერ გავიგი აქ პრიამო ეფირია რაღაცა შოუ გამიკეთეთ კაცო რა იმათგანი დაჭამეთ ერთმანეთი აქ ეს ხო არ არის ვერ გავიგი რა ზეთახმები და რა ბატონიჟენი და დაჭამეთ რაღაცა ნუ გამომდინარე იქიდან დაჭმოსაც შეეხება ახლა გამომდინარე იქიდან მე არაბია გახლავთ და მე ბატონი და მე მაკალათია მეგრელები ორივეთ ჯობია ერთმანეთი გავიტანოთ ვიდრე დავჭამოთ მე ესე ვიტყოდებ რომ სტრატეგიულად დაჭმოსაც შეეხება წეგანგია ხელით მადლობა კარაქემპური კვერცხთან ის კაიყო და მადლობა თუ შეიძლება მე იმ თემას განვავრცობ რომელზედაც დღეს დღევანდელი თოქ-შოუს ძირითადი თემა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობები. ჩემი აზრით მე ძალიან არ მომწონს პირადად ეს ურთიერთობების დათმობა თუ რაღაც. კი, ნუ გასაგებია, მე მომხრე ვარ ზოგადად ევროპული და დასავლური კურსის. ნუ მე მესმის რომ რუსეთი ჩვენი მეზობელია. მეზობელია და უნდა გქონდეს მეზობელთან რაღაც ურთიერთობა, თვითონ არის ცუდი მეზობელი. აი დაუკაკუნებლად რომ შემოდის. ჩვენთან იქნება ტიტველი დაურბივარ მე ჩემ ქვეყანაში. რამდენჯერ ყოფილი ვარ ტიტველი რა შემოსულა რას ამბობ დიახ ნუ ამიტომ მე ვაცხადებ რომ ჩემი პოზიცია პირადად და ჩემი გუნდის ზოგადად თლიანად პოზიცია არის პროდასავლური კი ბატონო თქვენი პოზიცია როგორია
ну, ჩემი მაინც ამ შემთხვევაში უფრო პრორუსული სტრატეგიულად ასე ჯობია მე ასე ვფიქრობ. ну, პრორუსული ადამიანს მე პრო დასავლური, ამერიკული ასე რომ ვთქვათ და თქვენი პოზიცია თუ შეიძლება ბატონ ჟიმნი რა გითხრათ? ჩემი პოზიცია მე პროპკა. ვერ გავიგე პროპკა. ანუ თქვენი პროდასავლური პრორუსული ჩემი პროპკა, იმიტომ რომ მაინც ყველა სიტუაციას ადვილად ვერ გებიო და ასე ჯობია მე მგონი. გიბატონო აღნიშნო ბატონმა ბრძანა რომ ზუსტად დაუპატიჟებლად შემოდის რუსეთი და ზუსტად ამიტომ არ უნდა რუსეთს საქართველოს ნატოს შევიდეს, იმიტომ რომ ნატოს საცვლები აქვს ძალიან ბევრი. რუსიკები ახლა ძალიან ბევრი და იმ რუსებს ამოგაცნობს და უკვე შენ გახვეულხარ სხვა პოლიტიკურ. ხო, მე ახლა რუსი გამოწვეული არის აგეთი. რეალში ასე ვთქვათ. დიახ, დარბაზში არიან მოწვეული სტუმრები და შეგიძლია დააფიქსიროთ თქვენი აზრი, დიახ, იცის თქვენი ხმა? მე არ ვიცი, რა თქმა საერთოდ რუსეთი ჩვენ ნამდვილმა პატრიოტმა ქართველებმა უნდა მოვიგოთ ხმა. მადლობთ, გასაგებია, გასაგებია. აიცით რა არის, მე ერთ რაღაცაში არ ვეთანხმები, ამადამეს რა იცით რა არის. რუსეთი ჩვენ გვჭირდება იმ ხრივ, რომ თუნდაც გეოპოლიტიკურ თვალსაზრისით, თუნდაც სტრატეგიულად და თუნდაც ავიღოთ რუსეთის ნაწარმი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთის ნაწარმი ჩვენ გვჭირდება ეს ყველაფერი, თუნდაც რაც არის თკბილეულობა, ხო? ავიღოთ ეს შიკალათები, ეს მარმელადი, რაც გახლავთ ეს თკბილეულობა, მიშკა, ეს ანაფილა შოკოლადი პლიტკები, ბამბანერკები, ნატაშა, სვეტლანა, ნაცი ეს თკბილეულობა ყველაფერი ჩვენ გვჭირდება და ასე რომ ვერ დავეთანხმები. დიახ, მე ვფიქრობ რაღაცა უნდა გავაკეთოთ. რაღაცა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ რაღაცა უნდა გავაკეთოთ. აი მაგალითად, აი მივიდეთ ხო რუსებთან და პირდაპირ ახლა ლოყაზე ვაკოცოთ, ჯერ ლოყაზე ვაკოცოთ და მე რაღაცა დათმება ურთიერთობები. კაცო, მომწონს ახლა მაგალითად ეს მოცეკვავები რო წავიდნენ ახლა კრემში და იცეკვე ეს ასეთ ბება განაცვალე ურთიერთობები, ცეკვაცეკვი და ილეგილეთ და ასე დათმება ურთიერთობები. თორე აბა რანაირად უნდა მოვაკვიროთ კაცო სიტუაციები აზია. აჯი პეტაური და დაბრუნდება ტერიტორიები კაცო. ასე ცეკვაცეკვი და ილეგილეთ დაბრუნდება ტერიტორიები. ახლა უკვე რეკლამაზე გავდიო და შეიძლება ნახევარი ტერიტორიები დაბრუნებული იყოს. რეკლამა შესაძლებელი პეტაური და პეტაური. მაორეკ ბარნიჩი ჭელებიჩი მაკოჩი მარძლეულის კიანა შემოლირინ ტინაებშარეგემუა ნებჟად ჭკირი შოკოლადით პარნი მართალო საოცებარი. პარნი ძალიან მაგარია, მოსკოვიდან არის. დიახ, ბრუნდებით და შეძლო მეგობრებო. რეკლამის შემდეგ ჩვენ გვაქვს შარტა მოსკოვიდან, პირდაპირ მოსკოვიდან გვერდება ბატონი ვალტერ მალანია, რომელიც წავიდა კრემში და იმღერა, ეს არის ზუგდიდის დამსახურებული მომღერალი, მინდა გითხრათ და ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ვთქვათ ვალტერ გესმის ხმაჭვენი. გამარჯობა ჟიმნი, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მომეცა საშუალება რომ პირდაპირ ეთერში გაგესაუბროთ. კარგით, დაგისვათ მაშინ რამდენიმე კითხვას. რატომ გადაგით ეს ნაბიჯი რომ წასულიყავით კრემში და მაგალითად რა ნაბიჯი გადაგით ამით? იცით რა არის, მე უკვე დიდი ხანია აქ მოღვაწეობ. Доброго здравствуйте. უნდა დათბეს რუსებს და ქართველებს შორის ურთიერთობა, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ სითბოს გარეშე, ჩვენი ასე ვთქვათ, იმ ჭრობების მოშუშება არაფრით არ შეიძლება. ანუ ჩვენ უნდა როგორ უნდა დათბეს, უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, როგორ უნდა დათბეს ეს ურთიერთობები? როგორ უნდა დათბეს და ეხა პირდაპირ ეთერში ვარ და ცოტა მეუხერხულება და მაინც რა თავ შევიკავე. კონკრეტულად როგორ უნდა დაათბოთ ეხლა თქვენ ურთიერთობები? თქვენი ამ ნაბიჯით როგორ დაათბოთ ურთიერთობებს? როგორ უნდა დავათბოთ და ერთი წუთი. ეკატერინა иди сюда. Иди. Ай, майс. Иди от меня. Აი ესე უნდა დავათმოთ ქართველებმა და რუსებმა ერთმანეთი. მე მინდა ვთქვა რომ წუხელ მე უკვე 4-ჯერ დავათმე ურთიერთობები. ეხაც დღეს აღამოსაც ვაპირებ ურთიერთობის დათმობას და აი ესეთი სითბო და ესეთი დამოკიდებულებით თუ ჩვენ ერთმანეთს ისევე ამ დამთვალ ურთიერთობას რო უყურებ ცოტა შემამცირ ნაწილში არა შემაგარ დავა ასე დამთვალ ურთიერთობას რო უყურებ ძალიან კარგი მე მაინც მინდა დაგისვა შეგეთხათ ბატონო ვალტერ знаменитი მეგრელები წახვედით თუ პრასტოი ქართველებიც არიან
და უკეთრებოდ აქ შეგეკითხებით, კიდე მაინტერესებს, მანდ ეხლა როგორ არის ტყემალი ისევ შავი ქლიები გონიათ თუ მოვიდეთ ცოტა აზე? ცირა! იცით რა, მინდა ვთქვა, რომ აუცილებელი პირობაა, რომ სავიზო რეჟიმი გაუქმდეს და გამარტივდეს ეს ვიზების, ასე ვთქვათ, ვიზების საკითხი. იმიტომ რომ ეხლა ეს ეკატერინა, ჩემი მეზობელი, პირველ სართულზე ცხოვრობს, მინდა ვთქვა და ხან სარდაფიდან შევძრები ამის სახში, ხან ფანჯიდან, ხან სახანძრო კიბიდან და ნუ ვიზები რო გაუქმდა, პირდაპირ კარებიდან შემეძლება შესვლა, რომ ჩვეულებრივად შევიდე და და მე მაინც ვფიქრობ, რომ იცი რა არის ეს ნაბიჯი, ძალიან რთული ნაბიჯი გადადგით თქვენ ქართლის საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ეს ხო ღალატის ტოლფასია. ბატონო მალტერ, თქვენ წახვედით კრემში, იმღერათ, ეს ღალატის ტოლფასია, მოსკოვში თან. არა, მე მინდა ბატონო ჯიმი დავაზუსტო, რომ ესე იგი, მე სხვასავით კი არ მიცეკვია კრემში, მე ვმღეროდი. დიახ, მე ვმღეროდი, მინდა ვთქვა, მე ვიმღერე, სხვასავით არ მიცეკვია და საერთოდ ცოტა უხერხულია თქვენგან ესეთი შენიშვნა, იმიტომ რომ რაც გიყურებთ ეთერში, სულ მოსკოვები და ლენინგრადები და დონეცკები გაკერიათ პირზე და ეხლა სასწაულო, მე მევინები ამა? დიახ, თქვენ გეუნებით. მე მაკერია მოსკოვები და ისინი დონეცკები? კი ბატონო, თქვენ გაკერიათ. სასწაულო, მოგჭირს თავს ეს რა მაკერია, მე რა მოსკოვები და დონეცკები მაკერია? მე მთელი ცხოვრება ვიცახი ლონდონები და პარიზებს ვიცახი, კაცო. აბა, მე პარიზები და ლონდონები ასე არ არის, სიღა! აზია, კაცო. მე ვაბჭე პარიზში მსახურობდი კომანდირობა, პარიზში მოვიყავდა. რა მოსკოვი და რა დონეცკი, თუ ხარ ჩემი ძმა ერთი კაცო. ჩადიჟე და მარტო გული არ გამიტიკებდა. კაცო, ჩაგერთებთ ერთ რაღაც მინდა გადავამოწმო. მე რა მაინტერესებს, იქ მინდა გითხოთ თქვენ, როცა თქვენ კრემში ვღეროდით, იქ დოლგარმონის ხმა ისმოდა? როცა მე კრემში ვღეროდი, კი, დოლგარმონის ხმა ისმოდა, კი, დიახ, ისმოდა. ესე კი ცეკვავდნენ. არა, შეიძლება არ ცეკვავდნენ და რეპეტიცია ქონდათ, ეხლა მე ზუსტად ვერ გეტყვით. ასას ხმა ისმოდა მაგ პერიოდში, ასა კი, ასა მესმოდა. ესე კონცერტი იყო გასაგები. მე ვფიქრობ, რომ არა პრობლემა არ არის, როცა ადამიანი ნებისმიერ ქართველ კრემში რამე კონცერტს ატარებს, იქით ჩემი აზრით ეს ხელშეუწყობს სტრატეგიული განვითარებას პოლიტიკური კუთხით. თუ შეიძლება მე ვიტყვი რა ამასთან დაკავშირებით რა, ეს ჩემი აზრით პირიქით ეს არის ძალიან ცუდი, რომ ჩადის იქ და კრემში პუტინს უცეკვებთ იქ ეცეთ რა არის? პუტინისთვის ცეკვებთ. მაგრამ ჩემთვის მე ძალიან ცუდი რომ ეს დემაგოგიას ეწევით, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი დემაგოგია ახლა. თქვენ ლაპარაკობთ პუტინთან იმ კრემში მარტო პუტინი ხომ არ არის? მოდი ესე ვილაპარაკობ. აბა ვინ არის? პუტინის გარდა ძალიან ბევრი ადამიანია, თუნდაც დამლაგებელი, თუნდაც კარისკაცი, თუნდაც ბუღალტერი, თუნდაც ეს ტუალეტაროზის 20 თეთრ უნამისე და შეხვიდა 1000 უამრავი ადამიანი შეფოვარი და რა ვიცი კიდევ ვისაც ჩვენს მიმართ არანაირი პრობლემა და ის კიდე არაფერი არ უთქვამს ყველასნა და კიდე ის რა ქვია ამიტომ ეს დემაგოგია მოდი თქვა და ის კიდე ლენინი თუნდაც ლენინი ეხლა ლენინი თავიდან თითქოს არაფერი, მაგრამ ბოლო წლებში მას არანაირი კრიტიკული განცხადება არ გაუკეთებია საქართველოს მიმართ და ეს ათელე მაგალითია. მოდით ამ დემაგოგიას თავი დავანებოთ. არ ვიცი, მე მაინც ვფიქრობ, ახლა სერიოზულად რომ დავაფიქრო, ჩემი აზრი, უნდა ავიღოთ მაგალითად აზიისკენ კურსი, ჩემო კარგებო. არც ერთი ბატონო, არც მეორე, ავიღოთ აზიისკენ კურსი. იმიტომ რომ ეხლა თურმე რაღაცა კოალიცია კეთდება, აგერ ვიეტნამის, შრი-ლანკა და ბანგლადეშისგან კოალიცია კეთდება, შეუერთდეთ ამ ადამიანებს და ვიქნებით იქაც ერთად და რაღაცებს გავაკეთებთ. თუ ბიზნესის პონტი გვინდა საერთოდ დავქოქოთ. წავიდეთ დავაწვეთ დუბაიში ვაფშე. იმიტომ რომ დუბაი ყვავის ახლა ბიზნეს მეგაპოლისია, მაგრამ ბოლოს და პოლისი კი არ არის კაცო. ხო და ამასთან დაკავშირებით ზუსტად მეგობრებო, ნახოთ სიუჟეტი პირდაპირ ეთერში. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ კვირას ძალიან ცხელი და სკანდალური თემით. მინდა გითხრათ ეს იქნება ოციანი და პუტინის დუმები. მადლობა. მოგესალმებით ზურბაცო ტელემაყურებლებო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ემირატებში, კერძოდ დუბაიში. მე ჟიმნი მებონია ვარ. არაბეთის დედაქალაქი აბუ-დაბია, როგორც საქართველოსთვის თბილისი, ხოლო დუბაი ბიზნეს მეგაპოლისი, როგორც საქართველოსთვის ზუგდიდი. აქ ძალიან დიდი სიცხეები იცის. ამიტომ გავალიოც ნაკლებად უჩივია. დუბაიში ძალიან ბევრი გასართობია. აქ შეგიძლიათ ეთამაშოთ
კარტი, დომინო, ნარდი. ან მოწიოთ ბოთლიანი სიგარეტი. თუნდაც ქუჩაში გააჩეროთ გამლელი არაბი. Hello my friend. Hello. თუ შეიძლება ვიცეკოთ Habibi გოთემარე. Thank you. Bye. აქ შეგიძლია 5 წელი ყავდეს. ეს რომ ცერამ გაიგოს გული გაუსკდება. აკაური პორტი 500-ს მოგაგონებს. მართლა ძალიან მაგარია. არაბები ძალიან გვანან მეგრელებს. აი მაგალითად. გამარჯობა. თქვენჯება როგორ ახარ? რა მაინტერესებს ახლა? რა გისაგიჩანთა? 40. კალკულატორზე მითხარი, კალკულატორი. შენ მე რა უნდა მომაკვია ბიჭო, კალკულატორი ჩვენი მოგონილია. დისკაუნტ აჭი. ოკეი, ჩკიბჯიმა, აბა კარგად იყავით. აი ამაზე მქონდა ზუსტად საუბარი. ეს თობლები რომ მეგრელებს დაურიგო, დაკარგულ ტერიტორიებს დაიბრუნება. დუბაიში მთავრობის საათებს პროსტატა გარიგებენ. დუბაიში მანქანების სტაიენკა კი არა, ნამდვილი ვისტალკებია. დუბაიში მოსაღამოება. ღამის დუბაი ძალიან მაგარია. აქ შადრევნები ისეც ეკვავენ, წვეტიანი ტუფლები აკლია და პაჭტი ჩემნაირად აკეთებენ მოძრაობებს. ნათქვამია, სადაც ხარ, იქ შენი ქუდი არასდროს მოიხადო. სირამალანია, ჟიმნი მებონია, დუბაი, 2013 წელი.